რა პრობლემები აწუხებს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ გულგულის მოსახლეობას? ახალი ამბების მიერ დღეს გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი მთავარდა დღემდე გადაუჭრელ პრობლემულ საკითხად სოფელში მოუწესრიგებელი გზების საკითხს ასახელებს. ნაწილი კი ელექტროენერგიის გაყვანილობის პრობლემაზე საუბრობს, რაც საფრთხეს გამბლელებს უქმნის. გულგულელებმა ისიც თქვეს, რომ გზაზე დაგუბებული წყალი სახლში შედის და ეზოებს აზიანებს. იქით გააკეთეს თავიანთი ყოფილმა ეხლანდელ მოქმედმა ხელისუფლებამ თავიანთკენ, როგორც ინდუეთის დედაქალაქია შუაზე გაყოფილი, მეთქი დელი დიდრებისა და ღარიბებისა, ესეა ეს სოფელი გაყოფილი. ბოძები როგორ ელექტრობოძები რანაირებია, ამას უნდა სასწრაფოდ გამოცვლა უნდა და საღიათაა დარჩენილი, აუცილებლად მსხვერპლი იქნება. ხო და მე სხვანაირად დავიწყებ ლაპარაკი. მოდის წყალი და ვერ ასწრებს, რომ გავიდეს ახში და აქეთ გადმოდ, თითქოს მიწა დავაყრეინე, რომ არ მაინც შემოდის. გამოვედი გული გამისკდა, ვიძახს რა იქნება, ჩამშრალა გეგუბები, ისე ვადგას ვედრებს ვალაგებ, მაგრამ აბა რა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ერთ-ერთმა ადგილობრივმა სახლში შეიპატიჟა და გახშირებული წვიმის გამო გავსებული სანიაღვრე არხიდან გასული წყლისგან დაზიანებული ეზო აჩვენა. აქ არსებული დიდი ტალახი გადაადგილებას ეზოში შეუძლებელს ხდის. ხანია რა ეს ასფალტი დააგეს, რამდენი ხანია და აი მთლიანად გება ვასავით არის აი ესე რომ აი აღი იქიდან დაწყებილი აი ესე პირდაპირ ნავი ფიზება რომ შევიდეს. ეს ხაიდან მოდის? გება თვითონ ქუჩდება, ვერ ასრებს გასულას. წვიმა რომ მოდის, წვიმების დროს აი ესე ვარ. ამ პრობლემაზე სასაუბროდ ჩვენ ვცდილობდით სოფელ გულგულაში მერის წარმომადგენელთან საუბარს, თუმცა მერის პრესპიკერისგან ასეთი პასუხი მივიღეთ. რა თქმა უნდა, სამომავლოდ იგეგმება, თუმცა კონკრეტული თარიღის დასახელება ამ ეტაპზე არ შეგვიძლია, როდის გაკეთდება. ანუ მოსახლეობა შეცდომაში არ შევიყვანოთ და აქედან გამომდინარე კომენტარსაც ვერ გავაკეთებთ ამ საკითხზე. მოგვარდება თუ არა გზების პრობლემა სოფელ გულგულაში, ამას ახალი მოწვევის საკრებულო და მერი გადაწყვეტს.